მოგესალმებით, წარმოგიდგენთ კომპლექსურ დავალებას ხარცოფები მდინარე დურუძე. მე გახლავართ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ინგირის ნომერ 2 საჯარო სკოლის მასწავლებელი ზაზა მანია. Აღნიშნული კომპლექსური დავალება განვახორციელე მეცხრე კლასში, სადაც მოსწავლეების რაოდენობა გახლავთ 22. Აღნიშნული კომპლექსური დავალების თემა არის აღმოსავლეთ საქართველოს, ხოლო საკითხი ხვარცოფები მდინარე დურუძე, ხოლო ქვე საკითხები გეომორფოლოგია, ინერტული მასალა და ქანები. სამიზნედ ცნებებია გეოგრაფიული მოვლენა, გეოგრაფიული პროცესი და მდგრადი განვითარება. საკვანძო შეკითხვებია, როგორ გავააზრებინო ადგილობრივი თემის წევრებს საინფორმაციო ბუკლეტის საშუალებით, რატომ არის მდინარე დურუჯისთვის დამახასიათებელი ხვარცოფული მოვლენები. Რა ღონისძიებები შეიძლება გავატაროთ მდინარე დურუჯის ხვარცოფისგან თავის დასაცავად. Კომპლექსური დავალების პირობას. მდინარე დურუჯი გაედინება აღმოსავლეთ საქართველოში, კახეთის რეგიონში. იგი წარმოადგენს ალაზნის მარცხენა შენაკადს. დურუჯი ტიპური ხვარცოფული მდინარეა. მთებიდან გამოდის კოლოსალური რაოდენობით ტალახათქცეული მყარი მასალა და დიდ საფრთხეს უქმნის ქალაქ ყვარელს. წარმოადგენთ, რომ ხართ გეომორფოლოგი და სამსახურიდან მიგავლენეს ადგილობრივი მოსახლეობისთვის ცნობიერების ასამახლებლად კახეთის რეგიონში. ჩვენი მიზანია შეისწავლოთ აღმოსავლეთ საქართველოს მდინარე დურუძე ხვარცოფის გამომწვევი მიზეზები და განვითარების პროცესი, მის მიერ ადგილობრივი მოსახლეობისთვის მიყენებული ზიანის შემცირების მიზნით. კვლევის შედეგები წარმოადგენთ საინფორმაციო ბუკლეტის სახით, რომელსაც წარუდგენთ ადგილობრივ მოსახლეობას. საინფორმაციო ბუკლეტში პრეზენტაციისას ხაზგასმით წარმოაჩინეთ, როგორ და რატომ წარმოიქმნება მდინარე დურუძე ხვარცოფები პიასე ხშირად, რა შედეგები მოიტანა მდინარე დურუძე განვითარებულმა ხვარცოფებმა, როგორ შეიძლება შევამციროთ მდინარე დურუძე ხვარცოფული მოვლენებისგან მიყენებული ზიანი. რაც ეხება კომპლექსური დავალების პირველ ეტაპს, პირველ ეტაპზე გავაცანი ბუნებრივია მოსწავლეს, როგორ უნდა შეექმნათ ბუკლეტი, ნიმუში სახით წარმოდგინე რამდენიმე ბუკლეტი და მოსწავლემა იმსჯელეს, როგორ უნდა განაწილებინა თვითონ ის მასალა, რომელსაც შექმნიდნენ აღნიშნულ ბუკლეტში, მთელი გაკვეთილი ამას დაეთმო. ხოლო რაც შეეხება კომპლექსური დავალების მეორე ეტაპს, მეორე ეტაპის პირველი ნაბიჯი, როგორ და რატომ წარმოიქმნება მდინარე დურუძე ხვარცოფები ასე ხშირად. აქ მოსწავლეებს შევთავაზე სხვადასხვა რესურსები და გამოვიყენე სხვადასხვა აქტივობები. პირველ რიგში გამოვიყენე აზრობრივი რუკა მდინარესთან დაკავშირებით, დაუსვი შეკითხვა თუ რა არის მდინარე და მოსწავლეების პასუხს ხედავთ, ამ თვითონ მიაწერეს აღნიშნულ ფლიპ ჩარტზე, რომ შედგება თავისგან შესართავისგან და შემდეგ ექსცენს მოკლედ თუ რა არის მდინარე. შემდეგ მეორე აქტივობაზე გადავედით, მოსწავლეებს თავაზეთ დაურიგეთ ტექსტი ხვარცოფზე და აქტივობად შევთავაზეთ თვითონ ტექსტის ანალიზი და სქემის შექმნა, რომელსაც ცოტა ხანში ვნახავთ. აი აღნიშნული სქემა შექმნეს მოსწავლეებმა ხვარცოფის ფაქტორებზე, რომ იწვევს ნალექები, ქანები და ადამიანი. შემდეგ მესამე აქტივობა იყო კვლავ ტექსტის ანალიზი ხვარცოფზე და ამ შემთხვევაში გამოვიყენეთ აქტივობა ვენის დიაგრამა და მოსწავლეებმა ერთმანეთს შეადარეს ხვარცოფი და წყალდიდობა. წყალდიდობა უკვე ნასწავლი ჰქონდათ, ნაცნობი იყო მათთვის და ამის შედეგად მოსწავლეებმა ის მსგავსება და განსხვავება ასე წარმოადგინეს, როგორც ხედავთ ვენის დიაგრამის სახით. შემდეგ კიდევ ერთი აქტივობა გამოვიყენეთ, ამჯერად შეკითხვების კალეიდოსკოპი, აქ ჩამოთვლილი შეკითხვები, რომლებზეც მოსწავლეებმა პასუხი გასცეს და შეგვიძლია ვნახოთ აი თვითონ მათი ნამუშევარი, ამდენ როგორც ხედავთ დაფასთან და სხვადასხვა შეკითხვებს ამდენ პასუხს, რამაც გამოიწვია მოსწავლეების აქტიური ჩართვა და არ დარჩენო ერთ მოსწავლეს კი, რომელმაც პასუხი გასცა არ ჩაერთო აღნიშნული აქტივობის განხორციელების პროცესში. ამის შემდეგ გადავედით უკვე მეორე ნაბიჯზე, მეორე ნაბიჯის შეფასების კრიტერიუმია, რა შედეგები მოიტანა მდინარე დურუძე განვითარებულმა ხვარცოფებმა, როგორც ხედავთ მოსწავლეებს ამ შემთხვევაში წარუდგინეთ ხვარცოფსაში რუკა, ანუ სადაც წარმოდგენილია სხვადასხვა რეგიონი ხვარცოფსაშიში და პირიქით. შესაბამისად შევთავაზეთ მოსწავლეებს აღნიშნული სქემა, სადაც მათ უნდა ჩაეწერათ ხვარცოფსაშიში რეგიონები, რომლები იყო და პირიქით ნაკლებასაშიში, რომელიც მათ შეავსეს და ასეთნაირად დაადგინეს ეს ყველაფერი, როგორც ხედავთ. შემდეგ ასევე გამოვიყენეთ მეორე აქტივობად ტექსტის ანალიზი და სქემის, ასეთი სქემის მოვლენის აღწერის შეავსეს მათ, როგორც ხედავთ, მდინარე დურუძე კვლავ, რამაც ხელი შეუწყო, როგორც ხედავთ, ინფორმაციის დახარისხებას. შემდეგ გადავედით უკვე მესამე ნაბიჯზე,
Am ce întoarce și mesa mea pe dișe, pasă pe spritare, umia, rogor și ezleba și am țirut, din are duruță, foarte puli bolune, miscan, miscan, nebuli. Si ani, mă sau lăsam ce întoarce și apa, vazet, figeor goli, da, și am de reactiv, va cam o anet, clastere și au sesmat agneșnului clastere, romelic, se rogor, un ahapt, aia se cam o ureba. Să sau mai orgolos cu tvarsopis armocnis mizezebze, da, ca și rețes geologiul agebului bastan, asel în alectan, da, Roborski de vârtogambore, van Bolosi, Nishnorom, Mati Saubres, Hvartsopis, prevenția ZDA, concret, am văzut. Am avut bucle, ci da, s-a deșeva paset, mimarte biti, donit, anu, musale se smis, nasahilul, s-a deșeva arsit, armat din adaule pe bucle, s-a deșeva și ahten, s-a deșeva și orisul, iar mimarte vers, obrada, am de rol, gelo, Hvartsopul, mă vreau nebzemisit, armat din Agnișul Mosaulis Namușoare și Pasta, multistructurul tonit. Mosaulis Nazil obrivesmis Gansahelului, Patris Arse, Gaiz, Nocolati, Resurs, Tesco, Video, Dapotomasalas, Nazil obriv, Haigo, Geograful Mobilenim, Sada Procese, Fșoris, Mizer, Ședeg obriv, Avșiri, Gadul, Sems, Informația, Sada, Halka, Usatit, Fșoris, Arcean, Structurul, Utier, Dacă Avșiri, Ba. Dar grad gândare băsta, martebit așa o șepăsta, mi-ți tot n-am multistructurul îi dund. Mostavle se smis, parto poli mule ne bitazia ne bise de gadmiche ne zaralis maștabi, after service este prevenție organizibil, sunt să vera ca ușireps intensivobis sigșiristan. Dar mesa mi mostavle n-am ușevari șepăsta multistructurul îi dund, îmi tot rom, dar mod gândi la tuton da xase te bolio, tinare dorujida, mi-ți zilitadi monatseme. Ești de gepi diagramul sahit, sfetovan diagramul sahit, max armodgenile, neuzauri mostavul dan, exumat armodgina, amușeva romului ce asta ne mimarte bititonit, tot cumeti multistructurul lit, ori unistructurul donit. Ala sau lebi scuti principii, dar rogor, ca forțel de să concret văd, dacă nu știu că mostau lebi chartul lebi în actul și mocând de proces și monatele obi sunt toate sau actul obi și șec nesc obi nituri schemebi și mușave să se vizi ce se bine. Da, oleva se mușava, da, vizi că ține are tot niște actul obi de așem de mostau lebi mai bune brivi obi de autrom, if și el sunt foarte obse, rogor, mă vorbim, nu se dacă este încă tot ce a fost. Foarte obse din aia, rogor, simt și el sunt misi prevenției sașoalului.
მესამე მოსწავლეებმა შეძლეს სხვადასხვა ინფორმაციის ერთმანეთთან დაკავშირება, რაც სასახეს საბოლოო ჯამში ბუკლეტში. მოსწავლეებმა შეძლეს ინფორმაციის ნაწილება დაყოფა კოგნიტური სკანების საშუალებით, აგრეთვე პრობლემის გადასაჭრელი გზების მოძიება და მეხუთე სწავლა-სწავლების პროცესი მოიცავდა ცოდნის სამივე კატეგორიას, დეკლარატიულს, პროცედურულს და პირებისეულს და მოსწავლეებმა შეძლეს საკუთარი ცოდნის ასახვა ბუკლეტში. ყურადღებას გამახვილებ აგრეთვე ფუნქციურ კოგნიტურ უნარებზე, კომპლექსური დავალება ორიენტირებული იყო შემდეგი უნარების განვითარებაზე: პირველი შემოქმედებითობა, მოსწავლეებმა დაასახლეს პრობლემის გადაჭრის გზები, კომუნიკაცია, მოსწავლეები ინფორმაციას ნათლად და შინაარსზე გამოხატავდნენ, მსჯელობდნენ და აღწერდნენ მდინარეულ და ამბულ პარცოფულ მოვლენებს, იყენებდნენ სათანადო მიმიკას. კრიტიკული აზროვნება, მოსწავლეები აკვირდებოდნენ ამ შემთხვევაში ამოიწეს სტიქიური მოვლენებიდან ხარცოფი და მოქალაქეობა, მოსწავლეებმა იმჩელეს ლოკალური თემების აქტუალურ პრობლემაზე და მისი პრევენციის ქსელზე. კონკრეტულად იგულისხმება, რა თქმა უნდა, ხარცოფი. სამოსწავლეების გამოკლი ბოლოს აღნიშნოთ, მოსწავლეებმა ისწავლეს თუ როგორ უნდა შეცვალოს საინფორმაციო ბუკლეტი, მოსწავლეებს დამუშავებული საკითხი ღრმა მეხსიერებაში დარჩა, თითოეულმა მათგანმა შექმნა შემოქმედებითი პროდუქტი, საინფორმაციო ბუკლეტი, აქტიურად იყვნენ ჩართულების საგაკვეთილო პროცესში, არცერთი მოსწავლე არ დარჩა სასწავლო პროცესის მიღმა და მოსწავლეებმა მიიღეს უკავშირი საკუთარი მიღწევებისა და გასაუმჯობესებელი კომპეტენციების შესახებ. გმადლობთ ყურადღებისთვის.